Mogi sami, widzimy się, ale no, a te nie, bo teraz czuję obrochromat, a wiem, że stres jest kamień, co mi się zse, a to jest ani serce mu nie boli, baby. Teraz czuję, że serce mu nie boli, baby. Realnie serce mu nie boli, baby. Mogli drom, a chnisz nad, serce mu nie boli, baby, jest ani Чвени молодини, ама ту им ситуација стан така вшире бит. Управо му конкретула дрон овтка, магалтет чун гвапс најме молодини, каргоул ситуација стан етат, маграм родезац ај молодини да пакти етманети заган ганцходеба. Ам шем тхаваши адамјани укое ирепс стрес, имет гацруебас, ткивилс да асе шемдек да асе шемдек и негативур емоциевс рац цитадат стрес мога бахолна. Ано, чуен гуакс карко молодини, пакти, туки пакти даем тоа молодин, схом карки, туар даем тоа да шемдек моди стреси, да стреси схвала каманцеви емоција. Да радом, ај ра арис ес молодини. Ес молодини модис чуен имитом гвацом, чуен бакс каркавеули, Рцмуне булева, ама ту им ситуација стан така ширеби. Своагора дрон ткват, чуен чак видес, ес рцмуне булебеби адре, ес шелеба ихос мшопели, ес шелеба ихос мазцарлебели, ес ари чуени сазогадоеба, ромезац агс гарковуби цесеби, да чуен ам цесепс гвидебен. Арис укое ис моменти ром ес рцмонебулебеби агар мушаобс ис рац даужат адре мушаобда да адре унда гакуекетебина ес эсе дхэс ес агар мушаобс маграм адамянс имденад гучивс квалафрис гашева ис рац агар мушаобс тависи цхоребидан ром ам рцмонебулебебсац ар ушевс ратканат ес рцмонебулебеби ицит ра арис исени гуацлебен чуен эртквар сахартенс да эсе куни ром ай ეს თუ გავაკეთებთ, ეს სწორად იქნება. და მაგრამ იმ მომენტს კარგად, ანუ იმ მომენტში ვიკარგებით, რომ ამ რწმუნებულებებს ჩვენთვის მოაქვს სტრესი. ეხლა, რწმუნებულებების გამომლენის დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ აღმოვაჩენთ ისეთ რწმუნებულებებს, რომელიც ჩვენ მოგცეს მშობლებმა, მასწავლებლებმა, როგორც აღმოჩნდეს საზოგადოებმა, ახლობლებმა, მაგრამ ეს იმიტომ არ ხდებოდა, რომ მათ თქვენი მართმა უნდოდათ. არა, მათ უკეთესად არ იცოდნენ და ამ და მართლაც ეს რწმუნებულება მაშინ მუშაობდა, მაგრამ დღეს ამ რწმუნებულებას უკვე ჩვენთვის სტრესი მოაქვსა, უკვე ჩვენზეა დამოკიდებული გავუშვებთ ჩვენ ამ რწმუნებულებას, თუ გვექნება კიდევ ჩვენს გვერდში და დავიტანჯავთ სტრესით თავს. მაგალითად, აი რამდენმე უარყოფით რწმუნებულებას გეტყვით, რომელსაც თქვენ თქვენთანაც აღმოაჩენთ და მეც კიდევ პირადი გამოცდილებიდან გეტყვით. დავუშვათ ესეთი რწმუნებულება, მე უნდა ვიყო ყველასათვის კარგი, რომ ვუყვარდი. მე უნდა ვასიამოვნო ადამიანს იმისათვის, რომ ვუყვარდე. მე არასოდეს არ დავუშვა შეცდომა. ადამიანებმა შეცდომები არ უნდა დაუშვონ. Და უამრავი ესეთი რამ შეიძლება იყოს. მე არ მაქვს განათლება დაუშვათ და ვერ წავიწევი სამსახურში წინ. სამსახურში წინ ისწევა ის, ვისაც ას მაგალითად დამხმარე ან ადამიანი, რომელიც მას ეხმარება. ვერასოდეს დაუშვათ შენი პირადი გამოცდილებით ვერ წაიწევი წინ, თუკი ისე დამხმარე ან როგორც ამბობენ საქართველოში კრეშა არ არის, ხო? ანუ ეს და უამრავი რწმუნებულებები არის დღეს ადამიანებში და ეს რწმუნებულებები გარდა იმისა, რომ იწვევენ ჩვენში სტრესს, ისინი კიდევ ჩვენ წინ წასვლას და ცვიშნიან ხელს. იმისათვის, რომ არ ამარტო განთავისუფლდეთ სტრესზე, არამედ წინ ვიაროთ ჩვენი მიზნებისაკენ, ჩვენ უნდა დავემშვიდობოთ ამ რწმუნებულებებს. დღეს მე თქვენ მოგცემთ კონსტრუქციულ რწმუნებულებებს, რომელიც ძალიან მინდა რომ ჩაინიშნოთ და შეუშვათ თქვენში ეს რწმუნებულებები. ერთ-ერთი რწმუნებულება, რომელიც მე აი დავამუშავე ჩემთვის და ძალიან კარგად მოქმედებს და ძალიან დიდი ნაბიჯები გადამატკმევინა წინ ჩემი მიზნისაკენ, ეს არის რომ ადამიანები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან და ეს ნორმალური არის. მეორე რწმუნებულება არის, რომ ადამიანები მე სხვადასხვაგვარად მიქცევიან და ეს ნორმალური არის. ესეც ნორმალური არის. ადამიანები უშვებენ შეცდომებს.
ესეც ნორმალური არის, რადგანაც ჩვენ ადამიანები ვართ, როგორ აღარ შეცდომების გარეშე. მეც ვუშვებ შეცდომას და ესეც ნორმალური არის. და კიდევ ერთ დავამატებდი, რომ ცხოვრებაში ყველაფერი იცვლება. იცვლება სწრაფად და ესეც ნორმალური არის. როდესაც ამ წმუნებულებებს ისმენთ ახლა თქვენ, მე მინდა რომ აი ეს ვიდეოს ეს მომენტი რამდენჯერმე მოისმინოთ და შეუშვათ ეს წმუნებულებები თქვენში და დააკვირდეთ, რას გრძნობთ ამ დროს, რას გრძნობთ, როდესაც ფიქრობ, რომ ხომ ადამიანები მე სხვადასხვაგვარად მეგცებიან, ანუ შეიძლება ისე მომეცნენ როგორც მე მინდა, შეიძლება სხვანაირად მომეცნენ, ხო და ეს ნორმალურია, ხო? აი რას გრძნობთ ამ დროს? რაც გრძნობთ, როდესაც ფიქრობთ რწმუნებულებაზე, ადამიანები უშვებენ შეცდომებს და ეს ნორმალური არის. მე ვუშვებ შეცდომას და ესეც ნორმალური არის. ძალიან გთხოვთ, ჩაუღრმავდეთ აი ამ რწმუნებულებებს და აღნიშნეთ, რას გრძნობთ. მოვიდეთ თორე თქვენამდე ახლოს ეს რწმუნებულები. და თუ კი თქვენ გაქვთ ესეთი რწმუნებულება, რომ ადამიანებმა არ უნდა დაუშვან შეცდომები, ეთყობა თქვენ პატარაობის დროს, როდესაც პატარა იყავით, ძალიან გეჩხუბებოდნენ, როდესაც უშვებდით შეცდომებს. შეიძლება ეს იყოს სკოლაში, შეიძლება ეს იყო ოჯახში. არა აქვს მნიშვნელობა და არ აქვს მნიშვნელობა, ვინ მოგცათ დღეს ეს რწმუნებულება, იმად უკეთ არ იცოდნენ, იმად რაც იცოდნენ, ის მოგცენ. ამიტომ დღეს მე შემიძლია გითხრათ ის, რომ გავთავისუფლდეთ ამ რწმუნებულებებისაგან. ეხლა მე მინდა, რომ თქვენ, როდესაც ამ ვიდეოს მოისმენთ, შეასრულებთ ამ დავალებას, ანუ შეიგრძნობთ, რას ვგრძნობ ეხლა მე აი ამ რწმუნებულებებს, როდესაც ვკითხულობ. შემდეგ მე მინდა, რომ თქვენ კიდევ დაწეროთ 10 რწმუნებულება, რომელიც არის თქვენში. 10 ნეგატიური რწმუნებულება, რომელიც თქვენში იწვევს სტრესს. ჩაუღმავთ თქვენს თავს და დააკვირდით, რა არის ეს რწმუნებულებები. რა არის? როდესაც თქვენ აი ამ 10 ნეგატიურ რწმუნებულებას დაწერთ, ყველა ამ რწმუნებულებას მიუწერეთ დადებითი. შემოაბრუნეთ ეს რწმუნებულება. მაგალითად, აი როგორც აქ იყო, ადამიანებმა არ უნდა დაუშვან შეცდომები, მე არ უნდა დაუშვა შეცდომა, ჩვენ ამას ვაბრუნებთ, მე ვარ ადამიანი და ნორმალურია, ადამიანურია, რომ მე ვუშვებ შეცდომას. ადამიანები უშვებენ შეცდომებს და ეს არის ნორმალური. მოკლედ, თქვენს ნეგატიურ რწმუნებულებებს დაუსვით კითხვა, ეს სიმართლეს შეესაბამება, ეს რეალურია? ხო, არარეალურია, ხო, რომ ჩვენ გქონდეს ეს მოლოდინი, ადამიანებმა არ უნდა დაუშვან შეცდომები, ეს ხო არარეალურია, ხო? ხო და აი ამიტომ დაასვით ეს შეკითხვა, რამდენად რეალური არის ეს და შემოაბრუნეთ, გააკეთეთ ამისგან დადებითი რწმუნებულება თქვენთვის. შემდეგ, დადებითი რწმუნებულებები თქვენ უნდა დაწეროთ 3 ფურცელზე და ეს 3 ფურცელი დააკრათ სხვადასხვა ოთახში, იქ სადაც თქვენ ყველაზე ხშირად იმყოფებით. მაგალითად, ჩემთვის არის ეს ჩემი საძინებელი, შემდეგ მაქვს დაკრული კომპიუტერზე, სადაც ძირითადად ვმუშაობ და ადრის სამზარეულოში მქონდა ხოლმე, ეხლა ვუცვლი ხოლმე, ადგილს ხან სამზარეულოში მაქვს, ხან ბაზანაში. მოკლედ, ეს იყო სულ რაც მინდოდა თქვენთვის მეთქვა. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ძალიან ღრმად და ძალიან დადებითად იმუშავებთ თქვენ თავზე. აღმოაჩენთ იმ რწმუნებულებებს, ხელის შემჩნევ რწმუნებულებებს, მოწეთ მათ დადებით რწმუნებულებებს და შემოუშვებთ თქვენს ცხოვრებაში სიხარულს და ბედნიერებას. მე კი გისურვებთ სიხარულის ყოველდღიურ შეგრძნებას ყველგან, ყოველთვის. Set now.